მე მახსოვს, აი ეხლა რო იყო სტიქია რო იყო მაღალმთიან რეგიონებში საქართველოში, აი დიდ თოვლობა რო იყო. თანაც ეს ისეთი დღე იყო, ეხლა მე რადგან ინგლისში ვსწავლობ, ის როცა დაიწყო მახსოვს, რომ აეროპორტში უდიდესი აეროპორტში იყო სუთოვლი ეს და აი არასდროს არ მაქვს ეს ნანახი. თბილისში სუთოვლი იყო და ანუ მიფრინავდი ინგლისში უკან სწავლა მეწყებოდა და აეროპორტში 2 საათი დააგვიანა ჩემმა რეისმა, ანუ ისეთი დიდი თოვლი იყო თბილისში და მე წარმოდგენა მქონდა რომ აი მაღალმთიან რეგიონებში რა შეიძლება მოხდა. როცა ჩავფრინდი ლონდონში, მე დავინახებოდ რა უბედურება ხდებოდა ამ მაღალმთიან რეგიონებში და აღმოჩნდა რომ არც ერთი ვერტფრენი, არც ერთი მარშრუტკა რომ გადავიდეს მაშველი არ გვაქვს. ეს 2023-შიც კი მოხდა, როცა შოვის ტრაგედიის დროს თუ არ ვცდები 3 თუ 5 სუპერპუმა ქონდა საქართველოს ემართლა კარგი ვერტფრენი, რომელიც წავიდოდა და გამოიყვანდა ხალხს, აღარ იყო. და ვერტმფრენი რაც ქონდა, ღამე ვერ დაფრინავდა, რომელიც 21 საუკუნეში არის აბსურდი, ხო? ხა ისეთი ტექნოლოგიები არის. ისეთი ტექნოლოგიები ხალხი მარსზე დაფრინავს. ხალხი ჯერჯერობით ვერა, მაგრამ მალე ხალხი მალე მარსზე იფრინავს და ჩვენ ღამე ვერ გამოყავს ხალხი, რომელიც შეიძლება დილით იყოს გარდაცვლილი. და თქვენ ამაში უდიდესი წვლილი შეიტანეთ ამ ხალხის დახმარებაში. ფული შეაგროვეთ, წახვედით მაღალმთიან რეგიონში, განსაკუთრებით თოვლი როცა იყო და უდიდესი ნდობა გაქვთ საზოგადოებისგან, რომ აი თუ რამე მოხდება, თუ რამე დამჭირდება, ვიცი რომ მე შემიძლია ნანუკას მიმართო და ის რაღაცას ეცდება მაინც და მიშველის. როგორ? თქვენგან განსხვავებით, აი ამ ახალი თაობისგან განსხვავებით, რომლებსაც გაქვთ ახალი ხედვა, საერთოდ ახლებურად უყურებთ რაღაცებს, მე ერთი ძველმოდური გოგო ვარ, რომელმაც რომ მინდოდა რომ პირველი ანგარიში ჩამებარებინა იმ ადამიანებისთვის, ვინც ფულს რიცხავდნენ, Word-ის ფაილში დავწერეთ ანუ ინფორმაცია, როგორი გადარიცხვეთ თეთრების დონეზე. ოღონდ დავსკრინეთ ჩარიცხული თანხა, მახსოვს ეს პირველი შოკი იყო, აი ეს ბავშვი გახსოვს რომ რო გითხარი მოზარდ გოგოს თირკმელი შოკი. რო ჩავწერეთ ეს მაგალითად რამდენი შემოვიდა ამას ვაჩვენებდით ლაივში და მე გადარიცხვის ქვით არის. რამდენი გადაურიცხე და მივხვდი რომ ხალხს ქონდა ამაზე ისეთი რეაქცია, რომ მანამდე ეს არ უნახავ და მივხვდი რომ რაღაცა გამომივიდა ასევე შემთხვევით რაღაც სწორი გავაკეთე, ანუ თუ ეს გააკეთებ, ესე იგი ეს სწორია. საბოლოო ჯამში ადამიანებმა იციან, რომ ისინი აუცილებლად გაიგებენ ეს ფული საწავად.